Հոլանդիայի Մոկմեդ Մայմիգրատևի Սամոխարոլո թատրոնը Աթինաթի սպեկտակլի Սամանիշուլիս դեդինացվալի իթամաշա, რომელიც Լիետուվադան მოწვეულმა ქართულმა რეჟისორმა ბადრი წერედიენმა დადგა. Պիესა ნიდერლანდულ ენაზე წერალმა არჩილ ჯავახაძემ თარგმნა სპექტაკლს. ჰოლანდიისა და ბელგიის ეპისკოპოსი მეუფე დოსითეუსი და ნიდერლანდების სამეფოში საქართველოს ელჩი დავით სოლომონია ესწრებოდნენ. Spektaklში მწერლი შთამომავალმა მისმა მოსახელე და მოგვარე დავით კლდიაშვილმა ერთ-ერთი მთავარი როლი შეასრულა. თეატრი ათინათი 2021 წელს ემიგრანტმა ქალბატონმა თინათი ნახვლედიანმა გარდაცვალებამდე ცოტა ხნით ადრე დაარსა. ახლო მომავალში დასი სამანიშვილის დედინაცვალს ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში ითამაშებს. Მათ მართლა უყვართ ხელოვნებაც, ქვეყანაც, აკავრობაც, თავიანთ საქმეც და წარმატებებს უსურვებ მათ. Თუ ჩვენ დღეს მაყურებელი გავახარეთ, ძალიან გახარებული ვართ. ათინათი, რომელიც აერთიანებს ამ ხალხს, არა მარტო ნიდერლანდებში ყოფებს, არამედ ევროპის სხვადასხვა ქალაქები, ქვეყნებიდანაც იყვნენ. ჩვენ ძალიან გვიყვარს ქართული კულტურა და გვინდა მთელ მსოფლიოს გავაცნოთ. არა მარტო ემიგრანტები, არამედ აღმცხოვრები ადგილობრივი ადამიანებიც ვასიამოვნოთ ჩვენი წარმოდგენით. Იმედია გამოგვივიდა. Ისკო ახალი ამბები 13 საათზე.